თხოვნა იყო გვესაუბრა ხარა ტიშვილთა გვარზე. დიდი ხანია ეს თხოვნა იყო და როგორც იქნა მივედით, მოახერხეთ ამ გვარზე ინფორმაციის მოტანა. ეს გახლავთ საკმაოდ მრავალრიცხოვანი გვარი 1900-ს აჭარბებს ოდენობით და ალბათ 2000-ის არის უკვე. განსახლებულია იმერეთში, ქართლში, კახეთში, უფრო მეტი რაოდენობით იმერეთში. არსებობს გვარსახელის ფორმა ხარატი დაბოლოების გარეშე. გურიაში გავრცელებული გვარი და არსებობს ხარატიძე ასეთი ფორმით გარე კახეთში გავრცელებული. ამას დერივატული ფორმის გვარსახელები ქვია, მხოლოდ ფუძის მსგავსებაზეა საუბარი და არა სისხლით ნათესაობაზე. დიახ, რაც შეეხება გვარსახელის ეტიმოლოგიას, როგორც ჩანს, აქ საქმე გვაქვს ხელობა საქმიანობის აღნიშნულ გვარსახელთან. ხელობა საქმიანობის. ხარატი არის ლითონზე მომუშავეც და ხეზე მომუშავეც და თიხაზე მომუშავეც ხათაშორის. აი, ვინც მბრუნავი სახარატო დაზგის საშუალებით აკეთებს ამა თუ იმ დეტალს თუ ნივთს. ხარატი ერქვა ზოგადად. ეს არა ქართული წარმოშობის სიტყვა, ქართულ ლექსიკაში ნასესხების სიტყვა აღმოსავლური ენებიდან. მრავალი ასეთი სიტყვა გვაქვს ქართულ ენაში. და აი, ხელობით ხარატის შთამომავალს გაუგვარდა ხარატიშვილობა და ვერ დავამტკიცებთ მაინც იმ აზრს ვერ გავატარებთ, რომ ერთი ხარატი შთამომავლები არიან ყველა ხარატიშვილები, რაც კი საქართველოში არიან. ეს 2000 ხარატიშვილი. ალბათ ისევე როგორც მჭედლიშვილებში, ისევე როგორც ფეიქრიშვილებში, ისევე როგორც რავი, ხელობასთან დაკავშირებული უამრავი გვარი არსებობს ქართულ პატრონიმიკაში და ამ გვარებში შეინიშნება მრავალ ძირიანობა. რამე თუ ამ ხელობის მატარებელი მხოლოდ ერთი კაცი არ იქნებოდა ამ ქვეყანაზე. ბუნებრივია, ასე ვიფიქროთ. ხარატიშვილები, განსახლებაზე უკვე მოგახსენეთ, ქართლი, კახეთი, იმერეთი, ასეთი განსახლება აქვთ. აქვთ ასეთი ზეპირი გადმოცემა, რომ იმერეთში ხარატიშვილებს ნათესაური კავშირი აქვთ იქვე მეზობლად მცხოვრებ გვარებთან. ესენი არიან თხელიძეები და ესენი არიან ნანიტაშვილები. ეს არის ზეპირი გადმოცემის დონეზე, რომ ნათესავები არიან, ძმათაშვილები არიან. და ეს გადმოცემა მტკიცდება იმ დღემდე არსებული ფაქტითაც, რომ ამ გვარებს შორის ქალის გათხოვება მიუღებლად ითვლება. აკრძალულია, ქალი არ თხოვდება ამ სამ გვარს შორის. ესეც ადასტურებს იმას, რომ ალბათ სისხლით ნათესაობა არსებობს, რომელიღაც თაობიდან დაწყებული ძველი დროიდან. იმერეთში, ზემო იმერეთში, ხარაგაულის მხარეში ცხოვრობენ ხარატიშვილები უფრო მეტი ოდენობით. აქ აქვთ ესეთი ბუდე სოფელი ღვერკი, სადაც რამდენიმე განშტოება ამ გვარიდან. იმერეთში იტყვიან ტერმინს გასახელებული გვარი. ეს იგივეა, რასაც ვთქვათ ბაბუიშვილობას რომ იტყვიან რაჭაში, ან ბუდობას რომ იტყვიან კახეთში, ან მამიშვილობას რომ იტყვიან ფშავში, ან კომობას რომ იტყვიან თიულეთში, ან საგინებელს რომ იტყვიან გურიაში. ესეთი ტერმინებია. ანუ გვარის შიდა სტრუქტურული ერთეულები, განშტოებები. აი, იმერეთში გასახელებული გვარი. გასახელებულის მიხედვით ამ სოფელ ღვერკში ალბათ მეტი, მაგრამ აი რაც გაახსენდა, ჩაგვაწერინეს გვიტიაშვილები, თანდილაშვილები, ბერიკაშვილები, ღვთისიაშვილები. ერთი შეხედვით ესენი გამოიყურებია როგორც გვარები, გვარების ჟღერადობა, გვარი გვეგონება, მაგრამ ეს არის ხარატიშვილთა გვარის შიდა განშტოებები. ხარატიშვილი კი არის, მაგრამ ღვთისიაშვილების შტოს ეკუთვნის. ხარატიშვილია, მაგრამ თანდილაშვილების შტოს ეკუთვნის და ასე შემდეგ. ასევე იქნება ალბათ
ქართლის ან ვთქვათ ოკრიბის ხარატიშვილებში, ოკრიბაშიც არიან აი სოფელი ძმუისი, საკმაოდ ყოფილან 20 კომლი მაინც ალბათ მეტიც ხარატიშვილები, ერთი წინაპრიშთა მომავლები. აი ამაჩიც ყოფილა ეს გასახელებული ესეთი შტოგვარები, მელქიასანი, ივანესანი, ლუკაისანი, დიმიტრისანი და სხვა და სხვა. აი ეს აქ ხარატიშვილებს გადმოცემით ახსოვ ჯამჭურჯელის ოსტატი იყოვა ჩვენი წინაპარი. არა მხოლოდ ლითონის, შეიძლება თიხისაც და ხისაც ყოფილიყო. და ასევე ხარატიშვილობა გაუგვარდათ. იმერეთში ხარატიშვილები ჩანან როგორც თავადი აბაშიძეების გლეხები, სააბაშიოში ცხოვრობდნენ. ხსენდება ეს გვარი დღემდე მოღწეულ ქართულ წერილობის წყაროებში. მე-17 საუკუნიდან 1600-იანი წლების პირველ ნახევარში უკვე იხსენიება ეს გვარი. სხვადასხვა საბუთებში, უამრავი საბუთია სხვადასხვაშორის, ჩვენ რამდენიმე წლის წინ ქონდა საშუალება ახლოს გავცნობოდით ამ გვარს, გამოკვლევა დაიწერა ამ გვარის შესახებ, საკმაოდ ვრცელი, და იქ დავიწყეთ უძველესი დროიდან და მოუკვეთ თვითონ ის დოკუმენტებიც შევიტანეთ ამ გამოკვლევაში და მათი კომენტარებიც. ეს გამოკვლევა ამჟამად რამდენადაც ვიცი ჯერ წიგნად არ დაბეჭდილა, გადაეცა გვარის წინამძღოლს. ხარატიშვილებს ყავთ თავისი წინამძღოლი არჩეული და საკმაოდ აქტიური გვარია, აწყობენ ხოლმე შეკრებებს, ბუდე სოფლებში ჩადიან, სადაც ხარატიშვილები ცხოვრობენ, იქ ჩადიან, აკითხავენ, თან ეცნობიან ერთმანეთს, კაი მამაპაპური სუფრა მოლხენაც იმართება ხოლმე წინაპართა სალოცავში და სასაფლაოზეც გადიან, სათლებსაც ანთებენ და ძალიან კარგი და ლამაზი ტრადიცია ეს, რომ სხვაგვარებშიც ხდებოდეს და მე ვიცი, რომ ხდება სხვაგვარებშიც, ყველაში არა, მაგრამ არიან ასეთი კარგად ორგანიზებული გვარები და აი ხარატიშვილებიც ასეთი გვარია, კარგია რომ სხვაგვარებმაც მიბაძონ. დიახ, და აი ხარატიშვილების გვარის წინამძღოლს ამჟამად აქვს ეს გამოკვლევა ჩვენს მიერ დაწერილი. აღარ მახსოვს ახლა რამდენი გვერდიანი გამოვიდა, მაგრამ საკმაოდ მოცულობითია და შესაძლებელია ეს გამოკვლევა უკვე ტირაჟითაც დაიბეჭდოს და ასეც უნდა მოხდეს, ალბათ 2000-იანი გვარია, ისეთი ანგარიშით უნდა დაიბეჭდეს, რომ თვითო ოჯახს, თვითო წიგნი მაინც შეხვდეს და ალბათ ყველა აიღებს, ყველა ხარატიშვილი, რომ სახში გააჩნდეთ თავისი გვარის შესახებ გამოკვლევა. თუ სრული არ არის, საკმაოდ ისეთი მასალებია, რომელსაც ალბათ ზეპირი გადმოცემები ვერ შემოინახავდა და ეს მხოლოდ საცავებშია შემორჩენილი. აქ ისეთი დოკუმენტები დაიბეჭდა, რომელიც პირველად დაიბეჭდა, არასდროს ჯერ მეცნიერის ხელი არ შეხებოდა ამ საბუთებს. აი 1640 წლის საბუთი გვაქვს ხელთ. 1641 წლის საბუთი, 1643 წლის საბუთი, 1672 წლის საბუთი. ეხლა შორს წაგვიყვანს თითოეულ ამ საბუთზე, რომ შევჩერდეთ 1699 წლის საბუთი. ყველა ამ საბუთს იქ იმ გამოკვლევაში თვითონ ტექსტებიც არის, კომენტარებიც არის, განმარტება და აუცილებლად მითითებული აქვს სად ინახება, რომელ ფონდში, რა ნომრით ინახება ეს საბუთი, რომ ნებისმიერ მკითხველს აქვს საშუალება გადაამოწმოს, დედანინახოს ამ საბუთის და შეადაროს. აი ქუთაისის მუზეუმის აქ მითითებულია შესაბამისი საბუთები, იქაც იხსენიება ხარატიშვილთა გვარი. აი ეს ახლა რაც ხელში მოხვდა, ეს საინტერესო საბუთია, საეკლესიო გლეხი გახლავთ ხარატიშვილი, მეფე სოლომონის დრო არის და აქ წერია, რომ ზალ აბდუშელი შვილმაო ლეკებისგან დაიხსნა და ეკლესიას მიართვაო, ანუ ეკლესიას დაუთმო ეს გლეხი, ეკლესიას შეწირა ასე ვთქვათ. დიახ, ანუ ლეკებისგან გატაცებული გლეხი ხარატიშვილი, ვინიც ის საით გატაცებული, ახლა ხარაგაულიდან ხაშური ბორჯომის მხარეში აქ ამ უბანში მცხოვრები ხარატიშვილები შეიძლება გაეტაცათ, აქ მცხოვრები გლეხი გაეტაცა ლეკს და წაეყვანა
ახალციხის საფაშოში, ახალციხეში გროვდებოდნენ საქართველოდან გატაცებული გლეხები, იმერეთიდანაც და ქართლის ზემო ნაწილიდანაც. არ არის გამორიცხული, რომ შიდა ქართლიდან ან კახეთიდან გატაცებული გლეხი დაღესტანში აღმოჩენილიყო. დიდი ალბათობაა, რომ აი ეს აბდუშელიშვილი იმერელი აზნაურია და იმერელმა აზნაურმა სწორედ ახალციხიდან დაიხსნა ეს გლეხი ხარატიშვილი და თავისი სულის საოხად, ალბათ ასეთი ფორმულირება იყო ხოლმე, როდესაც გლეხს შეწირავდნენ ეკლესიას, თავისი სულის საოხად ეკლესიას დაუთმო ეს გლეხი, დაბრუნებული გადარჩენილი ქრისტიანი სული. თორე ის დაიკარგებოდა, ხო, ბოლოს სტამბოლის ბაზარზე ხდებოდნენ ქართველი ტყვეები და თუ მეომრად ვარგო და მამლუქთა ან იანიჩართა ჯარში განამწესებდნენ და ყოველ შემთხვევაში საქართველოს ეკარგებოდნენ ეს ხალხი. და ეკლესიაც თავის მხრივ ძალიან ცდილობდა, რომ ტყვეები დაეხსნა, ამაში ფულს იხდიდნენ და აბრუნებდნენ ისევ, რომ საქართველოს არ დაკარგო და ერთი სული მაინც ქრისტიანი დაბრუნებულიყო, ისევ დასახლებულიყო, თუ თავის ძველ მამულზე არა, ახალ ადგილზე ეკლესია გამოუყოფდა ადგილს, ან დამხსნელი მებატონე ვინც იყო საკომლოს გამოუყოფდა და დაასახლებდა ისევ, რომ ერთი კომლით მეტი ყოფილიყო საქართველოში. დიახ, აი ესეთი საბუთია. ეს არის სოლომონის დრო, ძნელი სათქმე, არ წერია იქ სოლომონ პირველის დროა თუ სოლომონ მე, ყველა შემთხვევაში ეს არის მე-18 საუკუნის მეორე ნახევარი. დიახ, სხვადასხვა საბუთებია. აი მღდელი ხარატიშვილი ევსტათი იხსენიება ქარელში, სოფელ ქარელში, იმ დროს სოფელი იყო, 1824 წლის საბუთია. სხვადასხვა საბუთებია, სხვადასხვა შინაარსის. ერეკლე პირველის დროინდელი ეს, 1680-ებში გადავდივართ. მეითარს განუახლა სიგელი და აქ იხსენიება ხარატიშვილი დავით, სოლომონ მეითარი თავადი. დიახ, და სხვადასხვა უამრავი საბუთია არ გვიჭირს ხარატიშვილებზე. უამრავი აი აქ რაც მოტანილია, უბრალოდ თვალი რომ შეავლოთ, ეს არის ბარათები, რომლებშიც მითითებულია ნომრები ხარატიშვილთა საბუთების, სადაც ეს გვარი იხსენიება. განსახლებაზეც არის აქ საუბარი, პერსონალიაზეც, ვინ ყავდათ გვარში და ასე შემდეგ. აი ახალციხე კასპის რაიონში სოფელი ახალციხე გახლავთ, იქაც კომლობრივად არის ჩაწერილი, რამდენი ოჯახი იყო, რა ერქვათ, ვინ რომელ წელში იყო დაბადებული და ასე შემდეგ. ტოპონიმიკაში იხსენიება ეს გვარი მრავალგზის სხვადასხვა ადგილებში, იმერეთშიც, შიდა ქართლშიც და ასე შემდეგ. არ უჭირს ამ გვარს ასევე ინტელიგენციის თვალსაზრისით, ინტელიგენციაც საკმაოდ მრავალრიცხოვანი ყავთ და ერთ სიტყვით სასურველია, რომ ეს წიგნი, რომელიც უკვე დაწერილია, გამოკვლევა უკვე დაწერილია, წიგნის სახით ვიხილოთ და გვარში თითო ეგზემპლარი ყველას ერგოს.